მსოფლიოს მნიშვნელოვანი ამბები ჯვარცმაზე ქრისტეს ნაცვლად ლენინის გამოსახულება. მოდერნისტული ხელოვნების გალერეაში გამოფენილი სკანდალური ხატი კრასნოდარში დაპირისპირების მიზეზი გახდა. გალერეასთან შეკრებილმა ადამიანთა ჯგუფმა დარბაზის ბლოკირება სცადა, რაც პოლიციასთან ხელჩართულ ჯგუფში გადაიზარდა. დაკავებულია აქციის 15 მონაწილე. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპაში მომხდარ ყველაზე დიდ დანაშაულში ეჭვმიტანილის სასამართლო პროცესი დაიწყო. გენერალ რატკო მლადიჩს მშვიდობიანი ბოსნიელებისა და ხორვატების გენოციდში ადანაშაულებენ. მლადიჩი იუგოსლავიური კონფლიქტების უკანასკნელი ეჭვმიტანილია, რომელსაც კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულებისთვის ასამართლებენ. ბალკანეთის ომის დაწყებიდან 20 წლის შემდეგ ჰააგის ტრიბუნალის წინაშე ბოსნიელი სერბების ყოფილი სამხედრო მეთაური რატკო მლადიჩი წარდგა. სხდომაზე პროკურორმა არსებული მტკიცებულების შესახებ ისაუბრა. მლადიჩისა და სხვა ბოსნიელი სერბების მიზანი ყველა არასერბის განადგურება იყო. ისინი მშვიდობიან ადამიანებს თავს დაესხნენ და ამოხოცეს ერთადერთი მიზეზით, რადგან ეთნიკური სერბები არ იყვნენ. მთელი მსოფლიო უყურებდა, თუ როგორ მოხდა გენოციდი ევროპის სოფლებში. 60 წლის გენერალი 8000 მშვიდობიანი მუსლიმის ხოცვაშია ეჭვიდანილი. 1985 წელს ბოსნიის ომის დროს სებრენიცაში 8000-ზე მეტი მშვიდობიანი ადამიანი მოკლეს. მთლიანობაში ომს 10000-მდე ადამიანი შეეწირა. ვლადიშის პროცესს დღეს სარაევოს ქუჩებში უყურებდნენ. მე სამართალს ველოდები, რაც შეიძლება მალე უნდა მოხდეს მისი გასამართლება. ასეთი საშინელება აღარ უნდა განმეორდეს. ძალიან სამწუხაროა, რომ ევროპამ და ამერიკამ ლადიჩს სამ საშინელების ჩადენის საშუალება მისცა. ომს ჩემი 17 წლის ქალიშვილი ემსხვერპლა. სარაევოში 1600-ზე მეტი ბავშვი მოკლეს. შურისძიებას არ ვაპირებთ. ჩვენ ვართ ხალხი, რომელსაც პატიება შეუძლია, მაგრამ რაც მოხდა, ეს არ დაგვავიწყდება და სამართლიანობის იმედი გვაქვს. სერბების ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ლადიჩი უდანაშაულოა. სურათს ისე ხატავენ, თითქოს ომის დროს მხოლოდ სერბებმა ჩაიდინეს დანაშაული. ისინი ერთპატიოსან კაცს ადანაშაულებენ, რომელსაც დაცვის უფლებაც არ აქვს. გენერალი 16-წლიანი ზევნის შემდეგ ერთი წლის წინ ბელგრადთან ახლოს დააბადიმრეს. მსგავსი დანაშაულისთვის 2002 წელს ჰააგაში იუგოსლავიის ყოფილი პრეზიდენტის სლობოდან მილოშევიჩის პროცესი დაიწყო, რომელიც ვერდიქტის გამოტანამდე გარდაიცვალა. საფრანგეთში კანის 65 საერთაშორისო კინოფესტივალი გაიხსნა. მთავარი პრიზის ოქროს პალმის რტოს მოსაპოვებლად წელს 22 კინორეჟისორი იბრძვის. წლევანდელ ფესტივალს დიდი კრიტიკა მოყვა იმის გამო, რომ კონკურსში არც ერთი ქალი რეჟისორი არ მონაწილეობს. 9 კაციან ჟიურის იტალიელი რეჟისორი ნანი მორეტი ხელმძღვანელობს. კანის 65 საერთაშორისო კინოფესტივალი მერლინ მონროს გარდაცვალებიდან 50 წლის თავს ეძღვნება. ლეგენდარული ვარსკვლავის ფოტოსაიუბილეო ფესტივალის ოფიციალურ პოსტერს ამშვენებს. საკონკურსო ფილმების ჩვენებას რამდენიმე წუთში ამერიკელი კინორეჟისორის ვეს ანდერსონის კომედია „სავსემთო არის სამეფო“ გახსნის. ფილმი 1960-იან წლებში 12 წლის ბავშვების სასიყვარულო ისტორიაზეა აგებული. ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი ბრიუს ვილისია. მის გამოჩენას კანში ოვაცია მოყვა. ფოტოსესიის შემდეგ გადამღებმა ჯგუფმა პრესკონფერენცია გამართა. ბავშვების სიყვარული და უვიწყარი ემოცია ეს გრძნობა დღემდე მახსოვს და არასოდეს მტოვებს. იმედი მაქვს ამ ფილმით ამ ემოციას სხვებსაც გავუზიარე. ეს არის ფილმი, რომელზეც ძალიან დიდხანს მუშაობდით ანაზღაურების გარეშე. კანში მოგზაურობა ჩვენი ერთადერთი გასამჯელოა. საკონკურსო პროგრამაში წელს 1700-დან 22 ფილმი შეირჩა. კონკურსში არც ერთი ქალი რეჟისორი არ მონაწილეობს. ამ ფაქტის გამო კანის ფესტივალის ორგანიზატორები ქალმა რეჟისორებმა სექსიზმში დაადანაშაულეს. კანის ფესტივალის ისტორიაში პირველად ჟიურის შემადგენლობაში მოდის ინდუსტრიის წარმომადგენელი მოხდა. საუკეთესო ფილმის შერჩევაში რეჟისორებსა და მსახიობებთან ერთად ფრანგი დიზაინერი ჟან-პოლ გოტიეც მიიღებს მონაწილეობას. ოქროს პალმის რტოს მფლობელის ვინაობას ჟიური 27 მაისს დაასახელებს.